Da, ჩვენს ფოკუსში ტურისტული ინდუსტრია, რომელიც საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი მდგენელი ფაქტორია. Სამწუხაროდ, მიმდინარე წლის მეორე კვარტლის მონაცემები გასაჯაროებული ჯერაც არ არის, ამიტომაც დასკვნები მხოლოდ წინა წლის შედეგებზე და პირველი კვარტლის მონაცემებზე დაყრდნობით უნდა გამოვიტანოთ. Წლის დასაწყისში ქვეყანაში დაახლოებით 855,000 საერთაშორისო ტურისტული ვიზიტი განხორციელდა, რაც წინა წელთან შედარებით 83%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. Pandemiam de 2019 წელთან შედარებით კი აღდგენის მაჩვენებელი 96%-ს შეადგენს. Თავრობა მოელის, რომ მიმდინარე წლის ბოლომდე ტურისტული ინდუსტრია და ფრენების რაოდენობა სრულად დაუბრუნდება პანდემიამდელ მაჩვენებელს და შესაძლოა 2019 წელთან შედარებით ზრდაც კი დაფიქსირდეს. Საერთაშორისო მოგზაურობიდან მიღებულმა შემოსავალმა მიმდინარე წლის პირველ სამ თვეში 715 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც საქართველოს ისტორიაში დაფიქსირებული ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. 2019 წელთან შედარებით შემოსავლები 37%-ითაა გაზრდილი. Ეს ფაქტი კი მხოლოდ ერთ რამეს ცხადყოფს. Მიუხედავად იმისა, რომ 2019 წელთან შედარებით ქვეყანაში უფრო ნაკლები ტურისტი შემოვიდა, მათ ქვეყანაში მაინც უფრო მეტი ფული დახარჯეს. Ეს კი უფრო მარტივად რომ ვთქვათ, საქართველოს მოგების მარჟას ერთგვარ აზრდის. Acum შეგვიძლია რამდენიმე პროგნოზის გავაკეთოთ და ვივარაუდოთ, რომ 2023 წლის ბოლოს ტურისტული ინდუსტრიიდან მიღებული საერთო შემოსავალიც დაახლოებით 35-40%-ით უფრო მეტი იქნება, ვიდრე ეს 2019 წელს იყო. Რაც იმას ნიშნავს, რომ წელს შემოსავალი 4.5 მილიარდი დოლარი იქნება. Კალდენ თაგარტის შეფასებით ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი სწორედ 4 მილიარდი დოლარის ფარგლებში იქნება წელს. Საქართველოში ყველაზე მეტი ტურისტი რუსეთიდან შემოდის, კერძოდ პირველ კვარტალში 257,000 ვიზიტი განხორციელდა, რაც წინა წელთან შედარებით დაახლოებით 260%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. Რეიტინგში მეორე ადგილს 217,000 ვიზიტორი თურქეთი იკავებს. Მესამე ადგილზე კი სომხეთია, საიდანაც 183,000 ვიზიტორი შემოვიდა. მათი რაოდენობა კი წლიურად 210%-ითაა გაზრდილი. Რაც ეხება შემოსავლებს. საქართველო ყველაზე დიდ ფულს რუსი ვიზიტორებიდან იღებს. თანხის მოცულობა კი 266 მილიონ დოლარს შეადგენს. Შემოსავლებით მეორე ადგილზე თურქეთია, საიდანაც ქვეყანამ 96 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. Ხოლო ევროკავშირის ქვეყნებიდან საქართველომ ჯამურად 73 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. Საერთო ჯამში სტატისტიკა ერთრამეს ცხადყოფს, რომ საქართველოში ტურისტურად სწორედ მეზობელი სახელმწიფოების მოქალაქეები ჩამოდიან, რომელთაც ევროპელ თუ ამერიკელ ტურისტებთან შედარებით გაცილებით უფრო ნაკლები მსყიდველობითი უნარები გააჩნიათ. Რაც შეეხება გლობალურ ტენდენციებს. Კაიროს ტურისტული სააგენტოს პროგნოზით მიმდინარე წელს ტურისტული ინდუსტრია სრულად დაუბრუნდება პანდემიამდელ მაჩვენებელს. წინა წელთან შედარებით კი ტურისტული აქტივობა მსოფლიოს მასშტაბით ფაქტობრივად გაორმაგდება. Unda აღინიშნოს, რომ კერძო სექტორი ტურიზმის აღდგენის ოფიციალურ სტატისტიკას არ ეთანხმება. Ბიზნესის შეფასებით რუსი მიგრანტების ტურისტებად აღწერა ტექნიკურად არასწორია და ეს მონაცემების დამახინჯებას იწვევს. ამოსაზრებას იზიარებს სასტუმროების ფედერაციის დამფუძნებელი შალვა ალავერდაშვილიც, რომელიც აღნიშნავს, რომ 2019 წელთან შედარებით ტურისტული სექტორის შემოსავლები შემცირებულია. Ეს იმდენად აცდენილია რეალობას, რომ აი თითქმის ცადა დედამიწასავით, ანუ ჩვენ რეალურად პირველ კვარტალში არამც თუ ტურიზმის სექტორში ზრდა გვქონდა 2022 წელთან შედარებით და მით უმეტეს 2019 წელთან შედარებით საერთოდ ვითომ შემოსავლებში გადავასწარით, აი იმდენად სხვადასხვა ციფრებია რეალობას აბსოლუტურად სხვა არის და ციფრები და სტატისტიკა აბსოლუტურად სხვა არის. ჩვენ ნამდვილად უნდა გავაკეთოთ ახალი დათვლის სისტემა, იმიტომ რომ ჩვენთან ის თემა განსაკუთრებით რომ რუსეთიდან ბევრი ტურისტი შემოდის, ეს საერთოდ ტყუილია. რუსეთიდან საქართველოს შემოდიან მიგრანტები და არა ტურისტები. პირველ კვარტალზე მაგ ლაპარაკი განსაკუთრებით, როცა რუსეთიდან საერთოდ ტურისტის შემოდინება შეიძლება ვთქვათ, რომ თიძე ჩამოსათვლელი იყო როგორც ტურისტის და არა როგორც მიგრანტის და განსაკუთრებით ასევე ჩარიცხვევი ფულადი გზავნილები მიგრანტებისთვის გამოგზავნილი ფულადი გზავნილი არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს, არ შეიძლება ჩაითვალოს ტურისტულ შემოსავლად. Სწორედ ასეთი იყო პირველი კვარტლის შეფასება. მეორე კვარტლის ოფიციალური მონაცემები კი მიმდინარე თვის შუა რიცხვებში გახდება ცნობილი.